ამერიკის შეერთებული შტატების საქართველოს თავდაცვის უწყებაში მიმდინარე რეფორმებს ხარდაჭერას უცხადებს. სამინისტროში მიმდინარე რეფორმებზე მინისტრმა ინფორმაცია შტატების თავდაცვის მდივნის თანაშემწის მოადგილეს ლაურა კუპერს მიაწოდა. ევან იზორიან პენტაგონის წარმომადგენელს პოლიტიკური, ასევე თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროში პრაქტიკული მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. საუბარი შეეხო 2016-2019 წლებისთვის გაფორმებულ ჩარჩო ხელშეკრულებასაც. დოკუმენტი თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროში ორმხრივი თანამშრომლობის კიდევ უფრო გაღრმავება შეუწყობს ხელს. შეხვედრაზე ყურადღება საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამისა და საბრძოლო ცენტრის განვითარებაზეც გამახვილდა. სტუმრად ყავდა მნიშვნელოვანი სტუმარი, თავდაცვის დეპარტამენტის მაღალჩინოსანი, ქალბატონი კუპერი. მან დაადასტურა კიდევ ერთხელ ორ ქვეყანას შორის არსებული სტრატეგიული თანამშრომლობის გაღრმავების აუცილებლობა მომავალში, გამოუცხადა მხარდაჭერა, მტკიცე მხარდაჭერა იმ ტრანსფორმაციის პროცესს, რომელიც ჩვენს უწყებაში მიმდინარეობს.